კომპანია ენერგოპროს აბონენტები ელექტროენერგიის საფასურის გადახდას სწრაფი გადახდის აპარატის მეშვეობით ვეღარ შეძლებენ. მომხმარებლები ვერც საით გადაიხადე ჯის მომსახურებით ისარგებლებენ. ვინაიდან ენერგოპროსა და აპარატების მფლობელ კომპანიას შორის თანამშრომლობა შეწყვეტილია. ხელშეკრულების შეწყვეტის მიზეზებზე ენერგოპროში ისაუბრეს. მათი განცხადებით, აპარატების მფლობელ კომპანიას ვალდებულებების არაჯეროვნად შესრულების გამო მილიონობით ლარის დავალიანება აქვს. ენერგოპრო ჯორჯია დავის გაგრძელებას სამართლებრივად გეგმავს. ენერგოპრო ჯორჯია იძულებულია ურთიერთობა გაწყვეტოს OSMP-სთან. ჩვენი აბონენტები, რომლებიც იხდიდნენ მოხმარებული დენის საფასურს ამ აპარატებით, მათი გადახდილი თანხა ჩვენამდე, ჩვენ ანგარიშამდე არ მოდიოდა. თუმცა აქვე უნდა აღინიშნოს, რომ ამ შემთხვევაში აბონენტი არ ზარალდებოდა, ზარალდებოდა მხოლოდ კომპანია. ანუ აბონენტი, რომელიც იხდიდა საფასურს, ავტომატურად ჩვენთან პასუხისმგებელი ხდებოდა უკვე კომპანია და არა აბონენტი.